ასე ჩვენი კავშირი ჭკიდი. გამარჯობა. ეს გადაცემა უცხოსუნელია, მე მის წამყვანი ალეკო თხილაიშვილი ვარ. გრძელდება მეცხრე სეზონი, საუბრობთ ლაზურ სამზარეულოზე და დღეს ვიმყოფებით სარფში, ვანლიშების ოჯახში და ჩვენი მასმიძელია არაჩვეულებრივი მარიკა. მარიკა, გამარჯობა. გამარჯობა, ალეკო, სასურველი სტუმარი ხარ ნახდათ. ძალიან დიდი მადლობა. მოგესალმებით. მე გურული რძალი ვარ. აჰა. გურული რძალი. 13 წელი აქ ვარ და ეს ყველაფერი დედამთილიდან შევიწედა. თუ რაიმე შემეშალა მეპატიება, ასე რომ არაუშავს. ეხლა მოვამზადებთ ორ კერც. თან ეხლა ესაა ხო ლაზების ძლობა პატარა საქმე არაა, ხო და ყველაფერი რო აფისებული და კაი. ყველანაირად. მოკლედ, ესე იგი რას ვაკეთებთ? დღეს ვამზადებთ ფაფშიონი მჭკიდი. კი ბატონო და ჩირბული. ჩირბული. მოკლედ, შევდგეთ საქმეს, დავიწყოთ. ეხლა დამავალე მე პირველ რიგში რა დავიწყო, რა გავაკეთო და მივყვეთ პროცესს. დავიწყოთ ფაფშიონი მჭკიდი. დავიწყოთ ფაფშიონი მჭკიდით. კი ბატონო. ფაფშიონი მჭკიც ჭირდება. სიმინდის ფქვილი 1 კილოგრამი. კი ბატონო. ეს მწვანე ხახვი. ბულგარული უნდა და თევზი. კი ბატონო. აქ თევზი ჭირდება დამარილებული თევზი, ლაზები თევზს ამარილებენ. კი ბატონო. ხამსას და მთელი ზამთრის პერიოდში ამ ხამსას იყენებენ. კი ბატონო. სხვადასხვა კერძებში, ბევრნარი კერძი კეთდება დამარილებული ხამსით. და ერთ-ერთი არის ეს ფაფშიონი მჭკიდი. ამჯერად ხამსა ჩვენ არ გვაქვს და ამიტომ გავაკეთებთ ქაშაყით. ქაშაყით. მე დავჭრი მაშინ მწვანე ხახვს. კი, მე დავჭრი ბულგარს. წრილა დავჭრა მარიკა. კი, წრილად უნდა დავჭრა. მაქსიმალურად წრილად. კი, მაქსიმალურად წრილად. კი ბატონო. დავაქუცმაცოთ თუნდა. კი ბატონო, შევესწები მაქსიმალურად წრილად დავაქუცმაცოთ. მარიკა, რამდენად მნიშვნელოვანია შენთვის ლაზური სამზარეულო და როგორ ფიქრობ? რატოა ის ესეთი გამორჩეული? თევზია. უმეტესად თევზი მოიხმარება ლაზურ სამზარეულში, იმიტომ რომ მოგესნებათ ზღვაც აქ არის. ადვილად მოიპოვება. წინა გადაცემაში თქვენ მოამზადეთ ბურეღი, ისიც განსხვავებული კერძია, რომელიც არის ტკბილეული შავი წიწაკით. ეს ახლა პირდაპირ რა უნდა გადავიტანოთ ფილში? თევზი წვილად, ხო? მოდი, აი. აი მეცინათო. კი ბატონო, აი. ესეც დავაკუცმაცოთ წვილად. ეს თევზი შულუკნათ. როგორ ფიქრობთ? საკმარისია. ეხლა ის უნდა გადავზილოთ, ხო? ეს უნდა შევზილოთ წვილით. აგერ წალი ბატონო. მე შევზილოთ თქვენ? არა, მოდი შენკენი, იმიტომ რომ უბრალოდ მითხარი. კი ბატონო, წალი რამდენი იქნა შენ მითხარი, ხო? აი, მეცინათო, საკმარისია. საკმარისია. ეს ყველაფერი შევაზავოთ. მარილს ამს არაფერს არ უმატებ. მარილს არ უმატებ, იმიტომ რომ შესაძაც თევზი დამარილებულია, იმას უკვე საკმარისი რაოდენობით ექნება მარილი. და ამიტომ ცოტა კიდე დამიმატე წვანე. წყალს ვამატებთ ეტაპობრივად, თანდათანობით, რომ ძალიან არ გაგვითხელდეს ცომი. კი, ძალიან არ უნდა გაგვითხელდეს. როგორც იზილება სიმინდის ფქვილით მჭაცროვაც, ხო? აი, ნარი სისქე უნდა გქონდეს. არც მეტი, არც ნაკლები. შევზილოთ ყველაფერს კარგად. ცომი მოუზილეთ. ცომი უკვე დავასრულეთ. კი ბატონო, და შეგვიძლია უკვე დავიწყოთ, ხო? ამის. დავალაკოთ პატარა. კი ბატონო. ზეც მოვასხამ, უოლ შე მითხარი, ბევრი ყვა. ცოტა მოვასხათ. კი ბატონო. გადავანაწილოთ. კი ბატონო, გადავანაწილებ ისე მამაზა. ეს შეიძლება გამოვაცხოთ მთლიან. ტაფაზე. მთლიანად, ხო? კი, მთლიანად დავაკრათ და დავჭრათ შემდეგ ნაჭრებად. შეგვიძლია ესეც უმელში ესეც გამოვა. მეც რო დაგეხმარო? დამბა. ერთად, ძალა ერთობაში. კი ბატონო, ოღონდ რამდენად გამომივა, არ ვიცი, ხა? ჩემი ფასი აბა მარიკა, რა სიტყვა? ნორმალურია? გადასარევი. კი. ეხლა ჩვენ სადაც ვიმყოფებით სარფშია, რა? ამ სახლიდან დაახლოებით 2 მეტრში არის უკვე საზღვარი. საქართველოს თურქეთის საზღვარია, სახელმწიფო საზღვარი და გაღმა სარფი. გაღმა სარფი, კი ბატონო. და მე აქ მინდა დაგიდოთ პირობა, რომ ჩვენ აუცილებლად მოამზადეთ ერთ გადაცემას გაღმა ლაზეთიდან. ხო, სწორად თქვი? კი. სარფი მელენი და სარფი მოლენი. ლაზურად ესე იწყება. მელენი და მოლენი. კი, გაღმა და გამოღმა სარფი. აჰა. ეს შეიძლება კიდე ზემოდანაც ზეთში ზემოდან შევწოთ აფაზე და დავალაგოთ. აპირდაპირ აფაზეს, ხო? პირდაპირ შევწოთ. აი,
ასე. ესე ჩვენი კაფშიონი ჭკიდი. ჭკიდი. მოკლედ ეხლა ეს მიდის ღუმელში, 200-250 გრადუსი ღუმელში და ნახევარი საათი. სანამ ეს გამოცხობა ჩვენ დავიწყეთ უკვე ჩირბულის მომზადებას. ჩირბულს შევდგეთ. კი ბატონო. ესე იგი, გადავდივართ ახლა ძალიან საინტერესო კერძზე, ჩირბულზე, ხო? კი ბატონო, თანმიმდევრობით მიყვეთ ახლა მე როგორც პირველი გავადნოთ караკი, ხო? караკი. კი ბატონო. მოიწვათ. ეს ბოლომდე თუ? არა, ნახევარი საკმარისია. კი ბატონო. ეს თავარია რომ მოუწვათ უნდა, ხო, караკი? კი, კარგად უნდა მოუწვათ караკი. ახლა ადუღებულ წყალში აქ. აჰა. კვერცხი უნდა ჩავატეხო, ჯერ აუცილებლად უნდა უყოთ მარილი. იგენაცვალე. აი ესე პირდაპირ ჩაუშვა, ხო, მარი? პირდაპირ ჩაუშვით, ხო. მაგრამ საინტერესოა. მაღალი ცეცხლი უნდა იყოს, რომ შედგეს ის, რომ არ გაიშალოს. ჩირბული მიჭამია, გამიკეთებია ბევრნაირად, მაგრამ აი ხა ამ მეთოდით კი მეც ლაზური ჩირბული პირველად შევისწავლე. აი მეათეც. ეს შეიძლება და გადავთ. ამოურიოთ, რომ ქვემოთ არ დაიკრეს. მე ამოურიოთ. კი, მოდი, აბა შენ ამოურიე, რომ ესე მელა, რომ არ დაიკრეს. რომ არ გასწდეს, ხო? რომ არ დაიკრეს. ეხა ამ караკს. აჰა. უნდა ცოტა კვაწარახი დაუმატოთ. კვაწარახი, ეს არის დადუღებული ყემალი. ან ჩემი აზრით, ეხა ეს კვაწარახი ალბათ საჭიროა, იმიტომ რომ ამ ნაგების караკის გემოს ცოტა სიმჟავე მისცეს. караკი არ დაიწვას და ცუდი გემო არ მისცეს. აჰა, ანუ ესე იგი რამხელა მნიშვნელობა ქონია ყვაწარახს. სხვადასხვა ეხა ჩირბულზე წერან საუბრობდი და ჩირბულს აკეთებენ ებრაელებს, ანუ ებრაული სამზარეულოს, ან ესეთი თვალსაჩინო წევრია და ეძახიან შაქშუკას. караკი მზად არის, შეგვიძლია რომ გამოვთოთ, ხო? გამოვთოთ, კი. მოიწვან. შეგვიძლია ნელ-ნელა მოვაწყოთ, ხო? მოდი მარიკა შენ ამოვაწყე, რომ მე არ გამისხდეს, თორე შეიძლება დავყვე. ესე. ამოვალაკოთ ეს მოხარშული კვერცხი. უარა საინტერესო ამბავია, ხე? კვერცხი ხო ისე როგორ ზმინდა, კი? კი, კი, თოხლოთ არის. და ეხა უნდა მოასხათ ეს კარა. ეს კარა, თქვენ მოასხამთ მე? არა, მოასხე. აურიოთ ეს კვაწარახი და ასხათ მოხარშულ კვერცხს ზემოთ. ვა. და ბოლოს ნიორი, ხო? ბოლოს ნიორი მოვაყაროთ. კი ბატონო. ვა. ჩვენი ჩირბულიც მზად არის. ჩირბული მზად გვაქვს. 2-5 წუთი გადარჩა და კაფშური ჭკიდი მზად იქნება და ამ ყველაფერს დავაგემოვნეთ მე და შენ. ჩემო მარიკა. ცლებლად. მაგარი ამბებია წი. მაშა ასე, ჩემო მარიკა და ჩემო ძვირფასო მაყურებლებო. ლაზური ჩირბული და კაფშური მჭკიდი მზად არის. დავაგემოვნოთ. ცუდად ხო? მოდი აბა, პირველ გადმოვიძიებ შენ. არა, თქვენ გადმოიწყეთ პირველი. კაი ბატონო, მაშინ ჩემთან გადავიღებ 100-ზე მომზადებული ჩირბული. ეს კერძია. არ ვიცი, არ მიჭამია არასდროს. მოდი აბა, ეხა თქვენ გადმოგიღებთ მარიკა. კი ბატონო, ესე. ცოტა ეს ახლა აუცილებელია, ისე არ გამოვა ახლა ესე. მადლობა. აი მე, როგორი რაღაცა სუნებია სასწაული და ეს უნდა დავაყოლოთ ან ახლა ეს. აუცილებლად მჭამდი. ვა! როგორია გურულის მომზადებული ლაზური კერძი? აუ, მაგარია. აუ, და რატოა მაგარიცი? აი, ყვაწარახმა რა, მიცა რაღაცა ეს სიმჟავე. და აი საოცრება გემოა. შეიძლება თუ გემრიელესი კერძია. აუ, თელი ხიბლი, ჩემი აზრით. ლაზური სამზარეულოსი არის
პროდუქტების ნატურალურობა და სიმარტივე კერძების მომზადების. და გამეთახმები ალბათ ასე ხო, ანუ მარტივი მომზადებელი კერძებია და გასთავარია თევზი, რომელიც აქ არის მოპოვებული. მარიკა, მე მინდა შენ გადაგიხადო ძალიან დიდი მადლობა ასპინძლობისთვის. ვერ წარმოვიდგენდი თუ ასე მომზადებული კერძი შეიძლება ყოფილიყო ში. კოწახურმა, აი ნუ რავი, დახატა. ძალიან მაგარია მართლა. გირჩევთ ყველას, მეგობრებო, დამერთახმებით, რომ მართლა მარტივი მომზადებელია და არის ძალიან გემრიელი. ძალიან, ძალიან გემრიელი. კიდევ ერთხელ მადლობა შენ და გაიხარე. თქვენ კი მეგობრებო, გეტყვით, რომ ჩვენი მოგზაურობა ლაზეთში გრძელდება. ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს მომდევნო პარასკევს იგივე დროს. საუკეთესო სურვილებით გემჩნობებით. კარგად ბრძანდებოდეთ. ახლა ხო შეიძლება რომ ჩამოვიდეთ.